გიგა ოთხოზორიას მკვლელობაზე პასუხისმგებლობა, ომის დამნაშავე პუტინის რეჟიმს ეკისრება. ევროპულმა სასამართლომ სიცოცხლის უფლების დარღვევა დაადგინა და ოკუპანტ სახელმწიფოს კომპენსაცია დააკისრა. როგორ უნდა მოხდეს გადაწყვეტილების აღსრულება და როგორ უნდა იმოქმედოს ქვეყნის ხელისუფლებამ? ოპოზიცია უიმედოდა, ამბობენ რომ საქართველოს ხელისუფლება ქმედით ნაბიჯებს არ გადადგამს. სალომე ლაბაძე მოისმინა შეფასებები სტრასბურგის გადაწყვეტილებაზე ისმეცალო. გადაწყვეტილებას ოპოზიციაც და ბუნებრივია ქართული ოცნებას აფასებს ადებითად, თუმცა გარდა შეფასებისა კიდევ რა მოეთხოვება ხელისუფლებას? ოპოზიციაში ამ შეკითხვის აპასუხოდ ამბობენ, რომ მართლმპარტიას მოეთხოვება იგივე, რაც მას ამ დრომდეც უნდა გაეკეთებინა, ეს კი ნიშნავს ოთხოზორიას მკვლელების მოძებნას ყველა მეთოდით და მათ დასჯაზე ზრუნვას. თუმცა ამ დრომდე უნდა ითქვას, რომ გამოვლენილი ქართულ მართლმსაჯულებას ყავს ოთხოზორიას მკვლელებს შორის მხოლოდ ის პირი, ვინც არის საკონტროლო გასროლის ავტორი, საუბარია რაშიდ კანჯიოღლიძე, რომელსაც მიშილის აქვს 14 წლიანი პატიმრობა, თუმცა ამ დრომდე კანჯიოღლის და ყველა სხვა პირის, რომელიც გიგა ოთხოზორიას მკვლელობის საქმეში ფიგურირებს, დაუსჯელი რჩება. ამას ხელისუფლების პასუხისმგებლობა დაფასებს სწორედ ოპოზიცია და მიუთითებს ოთხოზორია ტატუნაშვილის სიაზე, რომელიც ისევ ოპოზიციის განცხადებით მართლმა პარტიამ ბუტაფორია დაქცია და არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ სიაში ჩაწერილი ადამიანების დასჯაზე ნამდვილად ეზრუნა. ოპოზიციაში იმასაც ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც სტრასბურგის სასამართლომ უკვე ოფიციალურად დაადგინა რუსეთის პასუხისმგებლობად გიგა ოთხოზორიას მკვლელობა, ქართული ოცნება, რომელიც მათი შეფასებით არის სწორედ კრემლის მოკავშირე ძალა, ქმედით ნაბიჯებს არც ამ შემთხვევაში გადადგამს. ქართული ოცნებისგან კი უნდა ითქვას, რომ ისმეთ ისევ მხოლოდ ზოგადი შინაარსის განცხადებებს და საუბარს იმაზე, რომ ისინი იმოქმედებენ პარტნიორებთან შეთანხმებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, ისევე როგორც ის გადაწყვეტილებები, განსაკუთრებით სასამართლოს სასამართლოში, რომელიც საქართველოს უზრუნველყო რუსეთის წინააღმდეგ და სადაც სამართლებრივი ბერკეტები შეიქმნა იმისა, რომ რუსეთი სამართლებრივ ენაზე ოკუპანტ ქვეყნად დასახელებულიყო. ეს იყო პირველი შემთხვევა საქართველოს, როდესაც საქართველომ მოიგოს მაშინ საქმე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტრასბურგის სასამართლომ გააყარა ოთხოზორიას მკვლელობასთან დაკავშირებით რებით საქართველოს და მისი ოჯახის, რა თქმა უნდა, პოზიციები. თუმცა დღევანდელი ხელისუფლების პირობებში, რომელმაც ჩვენ ნახეთ, რომ ოთხოზორია ტატუნაშვილის ეგრეთ წოდებული სანქციების მექანიზმი ბუტაფორიად აქცია რეალურად და არანაირი შედეგი არ მოუტანია, იმიტომ რომ არანაირად არ იყენებს ამას ეფექტიანად ხელისუფლება. ჩვენმა სახელმწიფომ უნდა გააკეთოს ყველაფერი შესაძლებლობის ფარგლებში. ყველაფერში იგულისხმება ყველაფერი, დაწყებული დამნაშავის დასჯიდან და ამსარჯელის აღსრულებიდან დამთავრებული შურისძიებით. თუ ჩვენ სახელმწიფო ვართ, ზოგადად უსამართლობას, ღია უსამართლობას არ უნდა ვეგუებოდეთ, იმიტომ რომ ღია უსამართლობა ახალი უსამართლობის საფუძველია. ჯერ ახლა საქართველოს მთავრობაზე ამბობენ ამას გიგა ოთხოზორიას ოჯახის წევრებიც და საქართველოს ხელისუფლებისგან ელოდებიან ქმედითი ნაბიჯების გადადგმას. მე შეგახსენებთ, რომ სტრასბურგის სასამართლომ ოთხოზორიას მკვლელობის საქმეში მკვლელობა დაადგინა რუსეთის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა და ასევე მოუწოდა რუსეთს იმისკენ, რომ იზრუნოს დამნაშავების დასჯაზე, თუმცა ბუნებრივია, რომ ამის მოლოდინი ჩვენ რუსეთისგან არ უნდა გქონდეს. სწორედ ამის გათვალისწინებით ოპოზიცია ახლა მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას გააქტიურებისკენ, თუმცა აქვე, როგორც უკვე აღინიშნა, ოპოზიციას ამის მოლოდინი არ აქვს.